ეგ პირატის რო. გაგაცნობთ ჩემი ოჯახის წევრებს, მეუღლე ბესარიონი, ანკა და დამიანე, ჩემი შვილები. ლაივზე ვიყავი და გულშემატკივრდი, მაგრამ ცოტა ნერვიულობ. სხვათა შორის ანკას არ უყვარს ქართული ცეკვები, არ უყურებს, არ დადის, მაგრამ ძალიან გამიკვირდა, რომ არა მხოლოდ უყურა და იყო ლაივზე, არამედ შემდგომ 30,000 ჯერ რომ უყურა ჩემ ცეკვას ტელევიზორში, ყოველ ჯერზე უყურა და ყოველ ჯერზე ისე ნერვიულობდა და სხვათა შორის გამიკვირდა. რაც ჩემი მეუღლე არის, არასდროს არ არის სახლში. სულ რეპეტიციებზე ან საზღვარგარეთ არის. ისეთი მომენტი არის, რომ ეხა ღამე მაინც მოდის და არის ხოლმე მომენტები, რომ საზღვარგარეთ არის, საერთოდ არ მოდის სახლში რამოდენიმე დღე და პრობლემა არ გვაქვს მაგაზე, მაგას მიჩვეულები ვართ მთელი ოჯახი ისედაც. რო ილუძებენ მეუღლე გამოფრენჯული. მაკიაჟით ხვდება, არ გვინახია უმაკიაჟოდ ძალიან დიდი ხანი. ლაივზე რო ვიყავი, აი რაღაც ისეთი აურა იყო, რომ მთლიანად ჩავერთე. უყურებ ჩემ ცეკვებს და ძალიან მომეწონა. მინდა რომ მოიგოს. ძალიან ეფექტური დასრულება იყო, მე ვფიქრობ დღევანდელი ეთერის. ეფექტური დასასრული. შაკატაკატაკ. ძალიან მომეწონა, მოვიხიბლე რატის შესრულებით. რატი ყოჩაღ შენ ხანდლობა გცოდნია? კი, ვისწავლე. არ შეიძლება არ ვახსენოთ ერისიონი და ძალიან დიდი მადლობა გადავუხადოთ მათ გაწეული შრომისთვის. თავზე მხარე დასვი. იე, ცენტრში კარი. თეძ დაატრიალე. მხარე დასვი. პირდაპირ ეგრევე რუმბა ფახ. იმედია ვცეკვავ და არ ვჯახირობ. პირველივე ეპიზოდზე რომ რუმბა იცეკვო ძალიან ძნელი არის. მაგრამ როცა ვხედავ ადამიანის პლიუსებს, რაში აქვს პლიუსი, მაგ პლიუსების გამოყენება მიყვარს. სტოპ, დამელოდე, ნუ გარბიხარ, ნუ გარბიხარ, აი ახლა გაიქეცი. ნახავთ რომ კაი რუმბა იქნება. აბსოლუტურად ყველაფერი იყო რთული ჩემთვის ამ ცეკვაში. ყველაფერი. თეძოში ჩაჯექი, მხარი შეკარი, ხელი გამოიტანე, ცოტათი უფრო ნაზად ორივე მხარე, არაა საჭირო რომ იყვეს გამოტანილი, ერთი უნდა იმასქნა. მიყვარს ჩემ მხარეში რო გადმოვიდეთ. ცამ ცარამ ცამ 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 ცარამ ცამ ცამ.